და ბოლო კითხვა არის ცოტა ლირიული ესეთი გადახვევა ჩვენც აგვაქვს არა უფლება რაღაცის ხათუნას შევეკითხები ერთი და იგივე კითხვა სამივესთან ანუ რა გენატრებათ ყველაზე მეტად და რას გააკეთებთ პანდემიის დასრულების შემდეგ ბატონო ხათუნა რას გააკეთებთ ავიღებ შეგულებას და წავალ დასა თუ მოგცემს დირექტორ შეგულებას ერთხი შეხვა პანდემიის შემდეგ ხომ მოწოდ ბატონო ბატონო თუ მივაღწიეთ პანდემიის ბოლომდე მშვიდობა ნახავ შვილიშვილებს და ჩავეხუტები მენატრება რომ ჩავეხუტე ჩემ შვილიშვილებს მეც დაახლოებით ეგრე ვარ შვილიშვილები ყოველდღე მეუბნებიან რაჭაში თუ წავიყვანო და მინდა რომ ყველა ჩემ შვილიშვილთან ერთად წავიდე რაჭაში და აი თუ დამთავრდა პანდემია ნამდვილად წავალთ ერთად